მშვიდობის მეგობრებო, მოგესალმებით ჩვენს მაყურებელს მივესალმები. ნამდვილად სწორად აღნიშნეთ, ჩვენ ახლა გიერთდებით ცირციდან, სადაც არის ძალიან ბევრი ფერი, ძალიან ბევრი ნივთი და აქ ხელოვანები მუშაობენ იმისთვის, რომ ამ სხვადასხვა დეტალს ერთი მთლიანი სახე მიეცეს და შემდეგ ეს ყველაფერი გამოფენაზე წარდგეს. სწორედ ამ კედლებში შექმნილი გულსაბნევი ახლა ჩემთან ერთად არიან ხელოვანები, რომლებიც დილიდან მუშაობენ აქ და ჩვენ ახლა შემოგვერთდება ნინო ნადირაშვილი, რომელიც მოგვიყვება უფრო დეტალურად, რა ხდება ამ კედლებში და მუშაობის რა პროცესი მიმდინარეობს. ნინო, დილომშვიდობისა. დილომშვიდობისა, მოგესალმებით ყველას. ეხლა ჩვენ სტუდიაში მიმდინარეობს სამუშაო პროცესი, სადაც ვასრულებთ საქორწინო კაბებისთვის წინასწარ ხელნაკეთ გვირგვინებს. უკვე ჩვენ ჩავჭერეთ წინასწარ თარგები, გავაზმზადეთ ნახატები, ასევე ესკიზები და ჩემი თანამშრომელი აგერ მუშაობს ძალიან არაჩვეულებრივ საინტერესო გვირგვინზე, რომელიც სამომავლოდ დაამშვენებს ჩემს სადედოფლო ტანსაცმელს. ნინო, თქვენ ახსენეთ, რომ აქ სხვადასხვა თვლებისა და თქვათ დეტალების გარდა მუშაობთ ლენტებზე და ლენტებით ქარგვის ხელოვნებაზე. გვიამბეთ, რა სირთულეს შეიცავს ეს ყველაფერი და რას სთავაზობთ უკვე მომხმარებელს ამ ხელოვნების სახით? როდესაც ლენტებით ქარგვის ხელოვნებას იწყებ, რომ ნახატი, ასე ვთქვათ, სრულად გადაიტანო ქსოვილზე, ძალიან ბევრს აქვს კითხვები, რომ აი, მაგალითად, მე მხატვარი არა ვარ და როგორ შევძლებ, მაგრამ აქვე მინდა ძალიან საინტერესო რამ ვთქვა. ეს არის შემეცნებითი და ნებისმიერი ნახატი შეიძლება დღეს ინტერნეტ სივრციდან ამოიღო, შემდგომ გადაიტანო ქსოვილზე, გააკეთო ნახატი და ლენტებით ქარგვის ხელოვნებით შექმნა ულამაზესი კომპოზიციები. ძალიან დიდი მადლობა, ნინო, გისურვებ წარმატებას. ყვავილების ფესტივალი, ასე ქვია გამოფენა, სადაც ჩვენ დღევანდელი ხელოვანების ნამუშევრები იქნება გამოფენილი. ეს ნამუშევრები და არა მარტო, და ჩვენ ახლა შემოგვერთდება ამ ფესტივალის ერთ-ერთი ორგანიზატორი, დილომშვიდობის ახალბატონ გულიკო, მოგესალმებით. მოგუყევით გამოფენაზე, რომელიც საქართველოს ეროვნულ ბიბლიოთეკაში გამართება 1 და 2 მარტს. რა დახვდებათ უკვე ბიბლიოთეკაში მოსულ სტუმრებს? ჩვენ საქართველოს მქარგველების და ხელმარჯვეების ასოციაცია და ლენტების შექმნილი ხელოვნების სტუდია ერთად ვახდენთ ამ გამოფენას, რომელსაც ახლა დავარქვით ყვავილების გამოფენა. ყვავილების გამოფენა, იმიტომ რომ იქ იქნება იმდენი სახეობის ყვავილი წარმოდგენილი, ლენტებით შექმნილი, ძივებით და სამკაულებით შექმნილი, თეკაზე შექმნილი, რომ აი ნამდვილი ფესტივალი გვექნება. ეს თითოეული ქალბატონისთვის ხელსაქმე არის დიდი რელაქსაცია. სულ ყველა თავისის სახლში რაღაცას ქმნის საოცრებებს და ინახავს, მაგრამ ის რომ წარმოჩინდეს, ნახველმა ნახოს, კიდე ბევრი მოიზიდოს, ამისთვის საჭიროა ეს გამოფენები, რომელსაც ჩვენ ვაწყობთ და ნამდვილად დიციამონებას მოგანიჭებთ. ძალიან დიდი მადლობა. მოუყვეთ ასევე, რამდენი ქალბატონი იღებს გამოფენაში მონაწილეობას და დაახლოებით რამდენი ნამუშევარი იქნება წარმოდგენილი? კი ბატონო, ჩვენ უკვე იმდენად დიდი მასშტაბით გავიზარდეთ, რომ ცალკე ვახდენთ ხოლმე უკვე ქარგვის გამოფენებს, ცალკე ჯვარედინი ქარგვის გამოფენები ცალკე გვაქვს ხოლმე. ახლა ამ ეტაპზე ლენტებით, თექით ნაკარგი და იმთი ძივების შექმნილი სამკაულები იქნება და ამ სტუდიების, სამი სტუდიის კურსდამთავრებული ქალბატონები იქნებიან. 56 ქალბატონი იქნება ამ გამოფენაზე მონაწილე. ამათგან თითოს ალბათ მინიმუმ 4-5 ნამუშევარი, თუ მეტიც არა, და ნამდვილი ფესტივალი გვექნება. წარმატებას გისურვებთ, ქალბატონო გულიკო. დარწმუნებული ვარ, რომ ყველაფერი ჩაივლის საუკეთესოდ. მე კი მაყურებელს მინდა შევახსენო, რომ თქვენს პირად კალენდარში მოინიშნეთ 1 და 2 მარტი საქართველოს ეროვნულ ბიბლიოთეკაში, შეგიძლიათ მიბრძანდეთ და ნამუშევრები, რომლებიც უკვე ამ სივრცეშია წარმოდგენილი, შეგიძლიათ ბიბლიოთეკაში ნახოთ. ასე რომ დაგემშვიდობებით, გისურვებთ წარმატებულ დღეს და მოინიშნეთ 1 და 2 მარტი საქართველოს ეროვნულ ბიბლიოთეკაში.